გამარჯობა, ძლივს დადგა ნანატრი ზამთარი. ამოვედით ყაზბეგში. პირადად მე პირველად მივდივარ ჯუთას ნახვამიდა. ბევრი ამბობს, რომ ჯუთა ულამაზესია ზაფხულში. ეხლა ჩვენ ერთად ნახოთ როგორია ზამთარში, მაგრამ ამას გარდა ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი, ძალიან სასაცილო ისტორიები და ბევრი ცრემლები. ამიტომ დაქოქე ნიკა. ვა. წავედით, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი არ დაგავიწყდეთ. აი, დიდი ყინვა კი არის ჯუთაში. მე არ მეშინია არაფერს, იმიტომ რომ მე სულ ვარჯიშობ. ეს ორი როგორი გალოქოებული არის, იცი? ნიკას ხომ მგონი თაში кайხანი არ ყოფილა და მარიშკაცე მაგზაზე არის რა. და რა მაგარი იქნებოდა, რომ მე ეხა ამათ ყველას ვაჯობო და ძალიან მაგრა ვიარო. ნიუსა გვეუბნება გაგაპარტახეთო სიარულშიო და ჩელენჯი მაქვს რა. შეხედე, აი ბოცხე დაო, ვინაო იქ პირველი. მოიცადე? ეგრე არა. მოდი აქ. არა კაცო რა წამოდი მე კამერამენი ვარ წავიდა ნიკა ნიკა გაიქეცი ძროხა უეძახის ახლა აღმართი როგორ აიარეთ კაცი ლაპარაკობს მთელი მწვერვალი და რაც კი გვარები არსებობს ყველა დაპყრობილი მაქვს და ბოძზე ასვლაში ეჯიბრება სახო სირცხვილი ესე ხო მარიშკა როგორ უნდა ჩემი ანებო მოგიგენინო ჩემი ვერასოდეს ვერ მომიგე всё давай მოდი ჩვენი ახალი მანქანის მოგზაურობა დაიწყო. Mitsubishi Outlanderis ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი რაც არის, ეს არის ფუნქციები, რომელიც გააჩნია ამ ავტომობილს. და ძალიან მარტივი სამართავია, აქ არის ყველაფერი. ეხლა მივიდივართ ნორმალის ფუნქციით და ჩვეულებრივად გზავრობთ. როგორც კი გზა და გზის საფარი იცვლება, ერთი ხელის მოძრაობით შეგიძლიათ გადართოთ, გადმორთოთ შესაბამის ფუნქციაზე და რო არ მოგატყოთ, არ ველოდებოდი ამ მანქანაში მსგავს კომფორტს, ჩემ ავტომობილზე მიჩვეული და ცუდ გზაზე მიჩვეული, მეგონა რომ რაღაცა ისე უყურავდი და მეთქი ვერად, მაგრამ ძალიან კარგად გართვა თავი ყველაფერს. მზად ხართ? პირველი მოყინული გზა ჩვენი ამ წელს. გადასარევად მიდის. ხო და რაც თავარი არის ამ ავტომობილით კარგ გზაზე და მასე ავტობანზე რა თქმა უნდა სიამოვნება ამ ავტომობილის მართვა, მაგრამ არანაკლები არის ცუდ გზაზეც აღმოჩნდა რომ ძალიან კარგად ართმევს თავს ესეთ წინაღობებს რაც მაგალითად ეხლა გვაქვს რა. იქ ხარ გეშინი ამ მოხდა. კი, უკანა გზაზე ვფიქრობ როგორ ჩამოვა. ჯუთაში ეხლა შემოვედით, გავაჩერებთ მანქანებს და მეხუთე სეზონზე გვინდა ხო რომ ავიდეთ? კი ბატონო. თავარი მიზანი ეგ გვაქვს. თავი მიზანი კი არ გვაქვს. მეგობრებო, იმდენი ხანია ფეხით არ გვივლია. ცოტა ჩადონდლოვებულები ვართ. არა, ცოტა ჩადონდლოვებული. არა, ნიმოცო ფორმაშია. მე უკაცრავად, მე ირი კითხეთ სამი კვირა Stairmaster-ზე ვცხოვრობ. ნიკა შეიძლება მანქანა. ალბათ ხარ? არა. ну ჩვენ ხომ Mitsubishi Outlander-ით ვარ წამოსული და მე ყველაზე მაგრა აი ეს მომწონს და ის რომ სავარძლები უკან თფება მაგრამ მარიშკას აქ თავისი სიყვარული აქვს ამ მანქანაში ეგ მართლა ფოკუს-მოკუსი ნახე ხალხო დატკბით რა ორგანიზებულად ჯერ რაოდენობის ბარგი დაგვაქვს თან, მაგრამ ძალიან რამდენი რაღაცა გვიწყვია. ეს არის განათება, ესაა ჩემი კოსმეტიკის ჩანთა, დრონი, ნიკას ჩემოდანი, ჩემი ჩემოდანი, ორი ასეთი მე და მარიშკას ჩემოდანი კიდევ კამერების, იქ დამტენები
იქ კიდევ მარიშკას ჩემოდანი. კაი, ბევრი ბარგით ვართ. აი, აქედან იწყება უკვე ჩვენი ბილიკი. დაახლოებით 9 საათი 40 წუთი გვინდა გასასვლელად და ყველაზე ლამაზ მზის ჩასვლას ვნახავთ ჭაუხების ფონზე. თუ ჭიუხებია, რომელი უფრო სწორია, აბა მოიწერეთ. ესე იგი, ახლა დავიწყოთ ჩვენ ბილიკი, ამოვიდით ჯუთაში და ავდივართ ჭაუხის ხედის სანახავად. ძალიან ლამაზი მზის ჩასვლა იქნება მთაზე რა. მართალია მთებთან ახლოს ვერ მივალთ, ვერც ტბასთან, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა ამ მხარეში, მაგრამ სამაგეროდ კარგ ხედს ვნახავთ. ვართ ჯუთაში და ჯუთიდან სადაც მანქანას დატოვებ, იქიდან უნდა ერთი 9 საათი 40 წუთი თვითონ ადგილამდე, საიდანაც კარგი ხედი იშლება. ეს არის მეხუთე სეზონი, ეხლა მე მგონი დაკეტილია. გელას მოკითხვა არაბულს. კი, ეს არის არაბულების სოფელი და ჯუთაში სულ ცხოვრობენ არაბულები. ჯუთარები არიან ხევსურები და ძალიან დიდი ხნის წინ გადმოვიდნენ აქეთ საცხოვრებლად და დამკვიდრდნენ ჯუთაში. ჯუთაში არის ხე აყვავებული. ანუ გლობალური დათბობა გვაქვს ხალხო. ესეთი რამე მე არ მახსოვს. მარიშკას მით უმეტეს არ ემახსოვრება. მე პირველად ვარ. შენ ჯუთაში პირველად ხარ, ხო? კი, ჯუთაში ვარ პირველად. და რატომ გონია რომ ნამყოფი ხარ? ავი, ნიკა. შენამდე და სანამ არხს დავიწყებდით, საერთოდ არსად არ დავდიოდი. რავი, მაქსიმუმ რაჭაში. რაჭის იქეთ ნამყოფი არ ვიყავი არსად და. ჯუთაში ვინ წამომიყვანდა მითხარი? იო. აუ ეს აყვავებული მეგონა. ასაკის მატებასთან ერთად თვალშიც დააკლდა მგონი და ეს ბუსუსები ეგონა ყვავილები და გლობალური დათბობა დაგვაბრალა ხალხო. გლობალურ დათბობას და რას გვიშვება ეს რაღაცა და ისა და ისა და თურმე ამ დროს ესე იცის. ხო გიო. თურმე არის ტირიფი და ამ დროს იცის ბუსუსები. ესე იგი აქ არის ესე. შევარდნაძე. იქეთ არის ასათიანი, კამერუნი, ლეონიძე და ჯავახიშვილი. კი ვიცი, ძალიან თავმდაბალი ხარ, მაგრამ მაგგვარებიდან რომელ მწვერვალებზე ხარ ნამყოფი? ყველაზე? ხო და ბევრჯერ თან აქ ის შეკრებები ქონდა ხოლმე ზბორების სპორტული და ზურა კუჭავა არის ჩვენი უფროსი მეგობარი, რომელიც აკეთებდა ალპურ სკოლას ხოლმე ადრე და აქ მოდიოდით და ჭაუხზე ქონდა ზბორები რა. ეხაც სტარდება ხოლმე, არის გიდების სკოლა ატარებს და კიდე არის გეზი, ჩვენი მეგობარი ასევე, რომელიც აგრძელებს ამ ტრადიციას და დამწყებები მოყავს რაღაც მარშრუტებზე და ატარებს მწვერვალებს. აქ რა მწვერვალებიც არის ჭაუხში, იმიტომ დავდიოდით, რომ აქ არის ბევრნაირი მარშრუტი, არის წინიდან კედლები, უკრიდან ნახევართ კედლები, მერე უფრო მარტივები და შეგიძლია ერთიანი სირთულით დაწყებული, რავი, 5-იან B კატეგორიამდე იარო რა, ანუ 6-იანი ყველაზე რთული, აქ 6-იანი მე მგონი არ არის. იქეთ გუდამაყარი, ჩემს უკან ხევსურეთი, აქეთ დარიალის ხეობა, ანუ ფაქტიურად ყველაფერია ძალიან ახლოს რა და ეს გამყოფი ქედი არის, რომელზეც ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის, აქ სპეციალური მარშრუტია, ჯუთიდან როშკამდე, როშკიდან იმამდე რა ქვია, შატილამდე, შატილიდან მე გადადიხარ მუცოში, მუცოდან თუშეთში და ესე თლიანი ჯაჭვი იყრება რა და ძალიან ბევრი უცხოელი სხვათა შორის ჩამოდის სწორედ ამ მარშრუტისთვის და ძალიან სამწუხაროა რომ უცხოელები უფრო მეტნი არიან ამ ყოფები ამ გზებზე, ვიდრე ქართველები. შენ ხარ? არა. მეორე რაუნდი. კაი, 5 წამი გაქვს რა. წავიდა. 5 წამი ფორა. წავიდი? წადი გაიქეც დროზე. ვერა ვაი. ვერა ვა? ვერა, რასაო. დინამო, მიდი ნინო. ნინო დანებდი? აღიარება გჭირდება ხმამაღალი. ისმენთ. მოფსით და დაიძინეთ თქვენ ორს. თქვენ დანარჩენი ვიყარხართ. ვერ იტანს წაგებას. არ ვაგებ. აბა რა ქენი ხა? წააგე ნინოს ორჯერ წააგე. თან იბლატავე. აი მე ბლატავე თან. ეგ არ არის წაგება. აბა რა არის? ეგ ვაფშე შეჯიბში არის მოვთერეთ სიტუაცია. ანუ ანუ მესამესაც ითხოვს. მესამე წავიდე.
გინდა? მეშინე გულბარდა გარდა. წამო. ნიკა ზაზრუნავს თუ. 360-ში კარგად ჩანს გული ვისურტავს. მიდი. რა დრო დავი? კიდე? დავაი. მე გადავებით? დაიჭირეს და. მოიცოდა. მე დაიწევს ეს მეჭირა ხელში. ვერ დავრბოდი მაგიტო. ხო და არ გინდა რა არ მიც აი ყველანაირი თავისუფლება მიეცი რომ მიზეზი არ კონდეს რა. აჰა, ფორაც მისცა თავის თავს. მოვდივარ. ფეხიერება ნიკა. იდი. აპ. ჩემი ცილუსის ბოდიში. მიდი კიდე მოგცემ ერთ ფორას. მე სამეწაგება. ნინუც! აღიარე! შუათიც მიჩვენებს. როგორია? ამაყი მეორე ადგილი. მე ვაშკამ წააგო. მე არა. შეხედე მე უფრო კარგად ვლაპარაკობ, შენ უფრო ქოშინებ. მე ნაკლებად. მე ნაკლებად დავიღარე. რა შეისუნთქა? ნაკლებად დავიღარე. შენ ძალიან დაიღარე. შენ ბოლო ენერგიები ჩადრე თავი. აბა მიზიდვა გააკეთე 10. მიდი. 1, მიდი. 1 2 3 ჩადი წესიერად 4 5 ტრაკი ჩაწიე 6 7 8 9 10 ოჩახ მაგარი მიდი აბაშენ მე არ შემიძლია მე გავიმარჯვე მოკლედ შეჯიბრი მოვიგე მე როგორ მე მოვიგე აზიდვები გააკეთე მე არა უყურე სამჯერ ავედი და ჩამოვედი როგორც შენახვედი და ჩამოხვედი დროს აზიდვებს გააკეთე მე 10 აზიდვით მეტი გავაკეთე ამიტომ მე გავიმარჯვე 10 აზიდვა გააკეთე მე კაი გავაკეთებო და შეჯიბრი სად ნახე მან მე გავიმარჯვე თორე გავიმარჯვე მე ესე იგი აქედან ეხა ღამდება და სანამ დაგვიღამდათ უნდა ჩავასროთ ყაზბეგში და ხვალდელიდან გიო სად მივდივართ სად მივდივარ და წითლოვანას წითლოვანას პირველად მივდივარ ამ ადგილას ყაზბეგში მაქვს ჭიპი მოჭრილი და გიო მითხრა ძალიან ლამაზი არისო რა ეს ვულკანური ქანები და რაღაცები არისო და მე ვნახავთ იოგოს აბა ეს რა არის შენი აზრით? თოვლი? რა უნდა იყოს? ხევში სანამ გზაი გალუსტიკი გაიკეთებოდა და კაცმა გალუსტიკი. რაიგინათ ბაგუბონები. რა გვინდა? კამერა უკვე ჩართულობ აქ. მე მიშა პაპა ვარ. მიშა პაპა, რამდენი წელს ხართ? ჯერჯერობით 77-ის. კარი ჯობია. ჯობია? აბა რა და ჩაკეტოთ. უყურე შენ? კამათელს უყვარ ხართ. ეს ორი. მაგრამ ეს სამი. მიშა პაპა, გვარი როგორი გააქვთ? კარგი გვარი მაქვს. გვარს არ გვეუბნები. რა გვარი? რა გვარი სვა? დია. ციკლაურები ვარ. ციკლაურები აქეთო. ხევის ბერის წესი. მოდით ასე ვთქვათ. ხევის ბერი ეს არ ნიშნავდა ბატონს. ხევის ბერი იყო წინამძღოლი. ხევის ბერი იყო დამრიგებელი. ხევის ბერი იყო
ხევისგან გამორჩეული ბრძენი ადამიანი. ასე რომ ეს მემკვიდრეობით არ გადადიოდა. ხევს საერთოდ საქართველოს მთიანეთში ირჩევდნენ დამსახურებულ ადამიანებს. ის უნდა ყოფილიყო გამორჩეული როგორც ბრძოლებში წინამძღოლი, რამე სადაო საკითხებში გადამწყვეტი ადამიანი. აი ასეთი პირობებით თუ იყო შემკობილი ადამიანი, ის თვითნებურად, პრაქტიკულად თვითონ ხდებოდა ლიდერი. აი თანამედროვე მოვიხმაროთ. სანამ გოგონები ისვენებენ, მე და გიომ გამოვისეინეთ Mitsubishi Outlander-ით წითლოვანაში. ერთ-ერთი ულამაზესი ადგილი არის ეს სტეფანწმინდაში. ეხლა რაც შეეხება Mitsubishi Outlander-ს, ეს მანქანა არის SUV კატეგორიის, საკმაოდ კარგი და კომფორტულია შორგზაზე. საჭესთან ხან ნინუცაიზდა და ხან მარიშკა და მე როგორც მგზავრი ამ შემთხვევაში ძალიან ვისიამოვნე. ახლა ხატობაში ვარ თუ ქორწილში ვარ თუ სადღაც ვარ ახალგაზრდების მე არ ვაძაგებ ახლა ახალგაზრდა უნდა იყოს ახალგაზრდა უნდა გაიხაროს უნდა იმხიარულოს უნდა მაგრამ ზედმეტობაში არ უნდა გადავიდეს ადრე როგორ შეიძლება რომ ახალგაზრდა ხნიერს დანახვებოდა ცოტა ნასმი გამორიცხული იყო. ეს იმიტომ კი არ კეთებოდა, რომ ეშინოდათ. არა, ეს პატივისცემა იყო. უფროსისადმი. და არც უფროსი არ ენახებოდა ახლა. რა თქმა უნდა. მაგალითს უფროსისგან იღებდა ახალგაზრდა. ვაჟკაცობად რო თვლიან იმას, რომ ვინ რამდენი დალია. არ არის ეგ ვაჟკაცობა. ქართველი ღვინოს არა მხოლოდ საქეიფოდ სამკურნალოდ იყენებდა ოდითგანვე. თანაც თუ შეხვდები ვიღაცას, აი ადგილები იყო, სადაც სასმელი იდომუდამ. ტოვებდნენ. იქიდან შენ რომ აიღებდი ერთ ჭიქას დალევდი, საიდანაც ჩამოასხი იმ ჭიქაში, იმაში უნდა ჩაგემატა შენი არაღი. სასმელი, რომ არ გამოლებულიყო არასოდეს. ანუ ესეთი ადგილები იყო, სადაც იყო დატოვებული საკვები და წმინდა ადგილების და იყო ხოლმე შემთხვევები, რომ რაღაცით ფათერაგით გარდაიცვალა ადამიანი და აიღუპა რაღაც და იმ ადგილებს. ბატონი რაღაცას გეტყვით? ხო, დინიკა, ვასრულებთ. ალპინიადაზე ზურა სუჯაშვილი შეხვდა რა. და რო ჩამოდიოდით ის არისო რა ქვია იქო რაღაცები დავტოვეო და ნახეთო და როგორ აიცი ეს ადგილები ვინც თაში დადის ყველა მითის რა მონადირის ხვა და რაღაცები და აი როგორ მახსოვს ის დაგხვდა რა არ ვიტყვი ხარ ისე ხორცი დაგხვდა იმის გემო დღესაც მახსოვს რა ხახვი და იქ იყო და მარილი აი უგემრიელეს თან ამინდი გაგვიფუჭდა და 3 დღე მაგან გადაგვარჩინა იქ და მე ჩამოვედი მოკლედ აქვე მინდა ხაზი გაუსვათ ჩემს უცოდინრობას საკუთარი ქვეყნის და სხვისი ქვეყნის გაოცებით ანუ საქართველოს ეს ყველაფერი ხდებოდა
მთაში ესეთი ტრადიცია იყო. ხდება კიდევ და სხვათა შორის თუ მთაში ცხოვრობდა თქვენს კუთხეში ეს ტრადიცია მოგწორეს, მაინტერესებს შევაგროვებდი ინფორმაციას. ახლა წავედით, ეხლა დავიშალეთ. იაგოსთან. მოვედით ახლა ერთ-ერთ ყველაზე კოლორიტულ და ცნობილ ოჯახში კაზალიკაშვილებთან და ჩვენი მასპინძელი ბატონი იაგო კაზალიკაშვილი. ჩვენი ძველი სახლი. კაზალიკაშვილების სახელობის მთასრულთა მუზეუმი. წამო, შევიდეთ. ეს პირველი მთასვლელი ქალები არიან ქართველები. პირველი მთასვლელი ქალები. რომელი წელი არის? 1923 წლის 28 აგვისტოს გიორგი ნიკოლაძის ჯგუფში შედიოდნენ. გიორგი ნიკოლაძეს და გიორგი ნიკოლაძეა. დიახ. რომელსაც ჰქონდა თავისი შევარდენი ეგეთი ტანვარჯიშის ის ჰქონდა რა. დიახ. სექცია რა, ასე ვთქვათ რა. და რომ მოიფიქრო წამოსვლა წამოიყვანა 19 კაცი იყო და 19 კაცში, ნუ 5 გოგო იყო. 5 გოგო იყო და ეს 19-ვე ავიდა მწვერვალზე. და საინტერესო ის იყო, რომ როდიოდნენ ესე მწვერვალზე, იქიდან მოდიოდა რუსი ალპინისტი. მარია პრიობრიჟანსკაია იყო ერთი რა და რო შეხედა ეს პატარა გოგოშკები რო იყვნენ და ესენი რა სოლენო იყო და ისე გაბრაზრდა 19 და 19-ე ავიდა რა. ჩემნაირ ჯინიანები ყოფილა. ისე შვილიშვილები თაში მოთხილამურები ამათები. ამ გოგოების შვილიშვილები დღეს არიან ცნობილი მოთხილამურები. კი. ნინოც კიდე ერთი ძალიან საინტერესო ამბავი არის, ადრე ტრადიცია იყო, ეხლა რო ეს თანამედროვე რა ტექნიკა ესე არ იყო ადრე რა. და რო დაგემტკიცებინა რომ მწვერვალზე იყავი. ფოტო უნდა გადაგეყო. ფოტოს ვერ იღებდი ესე სადღაც წერილი უნდა წამოგიღო იქიდან. ხო. ანუ აი როგორი ტრადიცია იყო. ვიღაცა საძაგლი რო ყოფილიყო და წერილი არ დაეტოვა. მე თვითონ ვერ დაამტკიცებდა. ვერ დაამტკიცებდა არა, შეხედეთ სხვისას წამოიღებდა და თვითონ არ დატოვებდა. აი ხო, ეგეც მოსულა, ხო, მაგრამ ჩაში არ მოსულა ეგეც. უნდა მოსულა. ეგ უნდა მოსულა. მიდრეკილია დედასთან. ანუ შენ მერე ვინც ავიდო და ის ვეღარ ანუ როგორი თემა იყო, იცი რომ ვინც ადიოდა ის ტოვებდა და იქ დატოვებულს მოქონდა უკან. გამპოლად იყო აქაური გახაწიკლაური. გახაწიკლა. ხო და ამათანაც იყო ერთი ქალი. რომელიც იყო მერე სოფლიო ლეგენდა ალპინიზმის. მე ვიცი ვიზეც ალაპარაკი? აბა. კი. აბა. თქვი აბა. ენაზე მაგ. ალექსანდრა. ალექსანდრა არის. აი ჩაცი არ. ალექსანდრა ჯაფარიძე. ალექსანდრა ჯაფარიძე. ალექსანდრა პაიჭაძის დღეს უყურებდი ძალიან ლამაზი ეს კარე არის. რავი, კარეს ვეძახეთ. კარგად აქვს მას შეჭრილი ალექსანდრა მომწონს და მაგარ ქალ შეგადარე. ხო და ალექსანდრა ჯაფარიძე. მე თვითონ ვლანძღავ ჩემ თავს თავად არ გინდა. ხამლის გამოქვაბულში ალექსანდრა პაიჭაძე. ალექსანდრა. არა, ის ალექსანდრე ძმა. ალექსანდრა და ალექსანდრე. დაძმანი იყო. ხო წავიდე ცოტა. ცოტა ხანი მინუტა YouTube-დან ვიდის. ცოტა ხანი წავა. ძალიან დაღლილი. აღარ შეიძლება მეტი. ეს ალპინიზმი რო უკვე მასობრივი ალპინიზმი რაც იყო რო ჯერთ კინოარწევრი დაიპყრეს, წარმატებული იყო, მერე იალბუზი დაიპყრეს, ეს ორივე ჯგუფი გაერთიანდა. და მერე უკვე ტექნიკურ მხარეზე გადავიდნენ რაღაცა და უცბად მოინდომეს თეთრლოდის დაპყრობა. დალი ცხოვრობდა იქ თაზე რაღაცა, არავის არ უშვებდა, ყველას ხოცავდა რაღაცა და მოიფიქრეს გიორგი ნიკოლაძემ, სიმონ ჯაფარიძემ და პიმენტვალი იქაური, ნუ რაჭველი კი იყო, მაგრამ იქ მუშაობდა მესტიაში რა, ასე რაღაცა. წავიდნენ დასაპყრობად, მაგრამ ეს პიმენტვალი არ იყო მთაში ნავალი ისა და გამოცდილიც არ იყო და რო ადიოდნენ ყინულზე, პიმენტვალს
დაუცდა ფეხი რა და რო გამოვხანდა იქიდან გადაუდგა ეს სიმონ ჯაფარიძე ვეღარ შეაკავა ისა და ჩავწვიდნენ აპრალში და დაიუღეს გადარჩა მარტო გიორგი ნიკოლაძე მის შემდეგ მე მთაში საღაროულია რა ძალიან მეგობარი იყო პაპაჩემის რა სიმონი და როვერ პოუნდი რაღაც თავი გაანებეს და ამან წერილი მიწერა პაპაჩემო მიწერა თბილისში წერილი რომ თუ სვანები რა მოდიარ ყაზბეგიდან ჩემი ძმა უნდა ვიპო და სვანები გაბრაზდნენ ისევ და როგორ ყაზბეგიდან უნდა წამოვიდეს ვინმე და წავიდნენ და იპოვეს რა ნიკა ბატონო მოდი აი წერაკი აუ მე მაჩუკა თამაზა ბაქანიძემ და ვეღარ პოპულობ გაჩუქა თავისი წერაყინი თამაზა ხო აი რითი დადიოდნენ ეხლა რომ დადიხარ 100 გრამიანი წერაყინა ძიმია ერთი წამი ძიმია ბრა არის ჩამარტყა ეხლა თავში არ არის მძიმე ესეთი აი ესეთები დადიოდნენ აი დაბანდული ძირი ფეხი არ ეყინებოდა არა ამაში თივა მიქონდათ აი ქუჩი თის ქუჩი ბალახი და ამაში უფენდნენ და წინდაზე და ბაღუსველდებოდა ბალახს ამოიღებდნენ და ახალ ბალახს ჩადებდნენ ძალიან თბილად და იმოდა დიოდნენ აი ესეთი ბანდულები აი ესე დაწნული არის და შიგნით ჩადის თივა ბლომად თივას ჩაგებდნენ რაღაც თავისი წესი ქონდა ჩაგების თივა რომ ფეხი არ ტკენოდა და წინდაზე ეს კიდე ახლა მას რეზინისის აბადრე იყო ტყავი იყო და იმას რა ქვია რო არ აქსრიალებოდა ფეხი წერიაპები არისო აი მას იგე აი ეს იგე მაგასიფიკაცია არის აი ეს ან ის მასში როგორ იყო იცი საფეხურებს აი ეს ხრიაპი ეს იყო აი ეს ტრიაპი ქონდა ვახკა რა საფეხურებს და ყინულზე ყინულზე ხო და თან საფეხურს ათხრიდნენ და თან ამაც არ ჭოვდნენ ანუ ამითი თხრიდი ყინულს კი და ამათი ხო მაგდება და ძალიან დიდი დრო და ახალგაზრდა მოხევეც გაგაცნოთ რომელიც წავიდა ამერიკაში დაბრუნდა საქართველოში და ცოტა ამერიკულებს ჩამოიტანა და აქაური ხო არის და არის წავედით სად მიყავართ გითხარით ეხლა რახან იაგოს არიცანად ჩვენ ანდრე მე და გიო და იაგო ვიყავით ყანანაზში რომელიც ანანასი და რა არის ეს ყანანაზი საბოლოოდ გახსოვს ადრე აქ ყაზბეგში სოფლები იყო მთაზე შეფენილი და ერთ-ერთი სოფელია მუცოს გავს რა ძალიან და იაგომ აღმოაჩინა ეგ ზედანაწილი რა მანამდე არ ჩანდა იმედი კონდათ იმან იცის და იმსაც ცოტა დაუგვიანეს და იმას აღარ ეცაო და ეხა ეს ორი ერთმანეთს უყურებს სად მიყავს ბიჭო გზა გახსოვს არა არ მახსოვს შენ არ გახსოვს არ არის მარტივი ასასვლელი ოღონდ საცოცი საფურთხიალო გვაქვს რაღაცეები მართლა ხო არა ვისაშინებ ჩემს როგორც მოსალოდნელი იყო ნიკამ და გიომ ხო არის ცოტნე სად მოვყავდით მოვადაგით ადგილს სადაც ვერ მივდივართ იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება ხიდი წაუღია მდინარეს მაქსიმუმ დრონით გადავიღოთ აქაურობა
ზემოთ არის ნასოფლარი, აი როგორც იქეთ არის შატილი არის მაგალითად ზუსტ მსგავსი არის აქ. შეფენილი არის სოფელი და სოფლის თავზე არის დიდი ციხესიმაგრე. და ეხლა რა ხან ვეღარ გადავდივართ მეორე მხარეს და ის არის რა ქვია მდინარე ეს ხიდი აქვს წაღებული წავიდეთ ნახოთ გაიბოტენი მაგრამ ევასება ეს სახელი გაიბოტენი და გაიბოტენიო რა ბიჭების ბოტენის ბიჭებია ბიკინი ბოტონ ხო და ის არის რა ქვია ეგა ჩვენი Mitsubishi-ით მოვცუნცულდით ახლა გაიბოტენში რა. ისე უკან კარგად ზიხართ ხო? აუ, იცი რა მინდა გითხრა? რამდენი მანქანის მნახველები ვართ, მაგრამ არავის არ უფიქრია იმაზე, რომ აი ესეთი სათავსოები გაეკეთებინა ადამიანების. შენთან მონახე. აი, 1 2 3. ანუ ჩვენაერი ადამიანებისთვის, ვისაც აი ტელეფონის ჩასატებად. მე ეს მოტოს გიბრუნებ. საუკუნისაა აქაურობა და 2014 წელს დაიცალა საბოლოოდ. მდინარის იქით მხარეს არის ეს არშა. აქედან გადავიდნენ აქაური მაცხოვრებლები. ციხე კოშკივით არის თლიანი სოფელი. აშენებული ესეთ მაღალ ადგილას და ფაქტიურად მთელ ხევს უყურებ აქედან რა. და თუ დააპირებთ სტეფანწმინდაში ხევში წამოსვლას ჩემი პირადი აზრით გირჩევთ ამ სოფელშიც მოხვდეთ. ძალიან მარტივი მოსასვლელი არის, არშას ჩანჩქერებიდან მარცხნივ წამოხვიდეთ და ბოლომდე გამოვყვეთ გზას და პირდაპირ მოადგებით ამ სოფელს. თქვენ იცით, რომ ჩვენ ახლა როდესაც მოგზაურობთ, არა მარტო ადგილებს გაჩვენებთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღეს რა ხდება ამ სივრცეში. ყაზბექი მიყვარს და ხევი მიყვარს და სტეფანწმინდა, როგორც ჩემი მეორე სახლი. იმედია სვანები არ მიწყენენ. თასო, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ ახარ? კარგად. შენთან მინდა და ლაპარაკი, იმიტომ რომ შენ 10 წლის განმავლობაში ცხოვრობდი შორეულ ამერიკაში. დიახ. 2009-დან 21 წელს უკვე დავუბრუნდი. 2000 წელს წავედი, 21-ში დავუბრუნდი. რა იყო მიზეზი წასვლის? აქედან კაცი წავიდოდა, ეხლა კაცი ვიყურებენ და აქედან კაცია წასვლა. ალბათ უნდა წავსულიყავი, რომ გამეგორო რა არის ეს ჩემთვის. იქ უფრო კარგი ქართველი გავხდი, ვიდრე აქ ვიყავი. ხო? კი, ეგრე გამოვიდა. მოკლედ დავიწყოთ თავიდან, როგორ ამოყავი თავი ამერიკაში, ვიცი რომ აქ რაღაცა სპორტსმენი იყავი.
ჭიდაობა. ხო, ჭიდაობით დაიწყე. თავისუფალი ჭიდაობა, კი, ნაკრების წევრი ვიყავი, სწავლობდი, შრომობდი, მაგრამ ცოტა წარუმატებელი მომენტი იყო ჩემთვის ეს და დასრულდა ისე, რომ ხედავდი, რომ არ გამოდიოდა არაფერი და წასვლა უფრო თავის გარიდება იყო, რო ვთქვა რა, მართალი რა და როგორც ბევრი ადამიანის. კი, იმიტომ რომ სპორტი მთავრდება, შენი ადგილი არა გაქვს და რაღაცა დეპრესიული მომენტია რაღაცა და გინდა რომ თავი გაარიდო. მე ეგ მომენტი მქონდა. მაინც ახლა რო ვთქვა რომ გაჭირვება წამიყვანა და ის არც დაოჯახებული არ ვიყავი, არც ისეთი არაფერი რა, ნორმალურად ყველაფერი, მაგრამ გაბედე და ახალი გზა შექმნა. ხო, რაღაცა ის ახლის და გარემ აი რაც სივრცე მქონდა ჩემი და ეს ჩემი ადგილი ვერ ხედავდი და მინდოდა რომ გავრიდებოდი რა, გაქცევის მომენტი მქონდა. არა, ნოეჭელიძე ჩემი ბავშვობის ძმაკაცი და აბა გვიყურებს? ერთად გაზრდილები და ერთად დავუბერდებით ღმერთის წყალობით. ხო, გვიყურებს. ნოე, ჩვენ ბოლოს შენთვის სიურპრიზიც გვექნება. ამერიკაშია, კი, ოჯახთან ერთად, ბავშვებთან ერთად. მე ვიცი რომ შენ ბევრ წარმატებას მიაღწია, დაბრუნდი მშვიდობიანად აქ, მაგრამ აი ეს პირველი წელიწად ნახევარი, როდესაც იწყება ემიგრაცია, როგორი იყო ახალგაზრდა ორი ბიჭისთვის? ალბათ თავგადასავლებით სავსეც იყო და რთულიც იყო ძალიან. კი, ყველაფერი იყო, სირთულე იყო, გარეთ ღამის გათენება იყო, გაზაფხულის პერიოდში და მაინც მაშინ წამოვიდა სეტყვა, უბედურება ყველაფერი და მაგრამ იყო რა, ასაკი როცა კარგი ისეთი 23-24 წლის. მაგრამ მე ჯანღონიცავსე არაა პრობლემა. მაშინ გზავნილები არ იყო, ამიტომ ვინმე თუ მოდიოდა და ვინმე თუ იყო კეთილშობილი ადამიანი, ის თავის თავზე აიღებდა, იმიტომ თითო კილოგრამი ძალიან ძვირი იყო და ნუ თუ თავის თავზე აიღებდა ჩურჩხელის გამოტანებას, ან რა ვიცი, რაც იყო სულგუნის, ზოგს გუდის ყველი ხარ და ზოგს ხვანჭკარა, აურამადლიერი იყავი იმ ადამიანის, რომელიც თავის თავზე აიღებდა ამ დარტყმას და ჩამოგიტანდა და მე რო ჩამოგიტანდნენ, იმის ჭამა გენანებოდა, იმიტომ ის სათითი თემა იყო. გინდოდა რომ დიდხანს ქონდა ეს. ცოტა რომ საქართველოსთან ჩამოტანილი იყო, კი. მაგ სიტუაციაში ყურადღებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ემიგრანტი ხარ. ხშირად ამბობენ ემიგრანტები, რომ სიზმარში ვხედავთ ჩვენ სამშობლოსო რა, იმ სახლსო, იმ ქუჩას, სადაც ცხოვრობ. შენ თუ ქონდა ესეთი სიზმრები ან მონატრება, ან ფიქრები? გამეორება გამომივა შენი სიტყვა ეს. მართლა? კი, იმიტომ რომ რაღაცა მომენტის მერე, აი ალბათ 1-2 წლის მერე რაღაც კონკრეტული ადამიანების მონატრება გამიქრა და აი რაღაც სიცარიელი გამიჩნდა მაგხური. რომ ცალკე დედა, მამა ესე არა, მთლიანობაში ყველა გაკლია რაღაცნაირად და ეს მომენტია. ცოტა ძნელი სათქმელია, მაგრამ სიზმარში და იმაში გენატრება, იმ მონატრება რასაც გაკლია ეს სიზმარში ხედავ, რა ვიცი, აი ეზოში რო შედიხარ, ყაზბეგში რო ჩამოდიხარ, საქართველოში რო ჩამოდიხარ და კონკრეტულად ყაზბეგზე ალბათ აქედან რო ვარ, მაგიტო იქ როცა ვარ და საუბრობთ, რა მივდივარ, სადმე ყაზბეგში მივდივარ, ის საქართველოში მოყვება ხოლმე ეს რა სახში ყაზბეგში მივდივარ. თქო საქართველოში კი არ ჩადიხარ, ფიზიკალურ ყაზბეგში თუ მოდიხარ, არ ვიცი. როგორც ფესვიდან რაღაცა საზრდოობს ადამიანი, ისე თავისი კუთხიდან და ადგილიდან საზრდოობს ადამიანი და სიშორეში ეს გაკლია და იფიტები რაღაცნაირად. მე რა მქონდა თაზოც თავიდან, რომ გეგონება ხოცი სცენარეს რომ ამოგლიჯავ მიწიდან და რაღაც ფესვები რომ ჰაერშია და რაღაც ვერც სიმყარეს პოულობ, ყველაფერი უცხო არის, გემო უცხოა. აი ესეთი ისე გამიჭირდა სულ და აი სულ შეგრძნება მაქვს, რომ აი აქ იმდენად გემრიელად ვარ სახში, რომ საზღვარგარეთ რომ მივდივარ, სულ ერთი სული მაქვს, როდის დაბრუნდები დროზე სახში, რომ აი სახში ვიყო. მთელ ქვეყანაზე მაქვს, ეხლა შეგრძნება რომ სახში ვარ. ყველგან სადაც ქართულად ლაპარაკობენ, გეგონება სახლია. რამდენი მამა ჩემისგან ჩამოვიდოდა ამანათი, სულგუნის, ჩურჩხელის და რაღაც სულ ვატრიალებთ ამ თემას, მაგრამ ის სულგუნი და ის ჩურჩხელა კი არ გიხარია, ის ყურადღება გიხარია იმ ადამიანების და ეს ამბები რაღაცნაირად გაბრუნებს სამშობლოში. აი შენ როგორც რაღაცა ხელჩასაჭიდივითა. კი, მართლა ეგრე არის. კი. ჩვენ ყველა კი არ ვილაპარაკეთ ამდენი. საქართველოს ნებისმიერი პატარა ყურადღება, ეს მოკითხვა იქნება თუ რაღაცა პატარა ელემენტარული რაღაცა ამანათი თუნდაც არის ძალიან დიდი კი შვება და რაღაცა სიხარულის მომტანი, კი. ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა რომ მომისმინოთ, იმიტომ რომ თუ თქვენს ირგვლივ ყავთ მეგობარი, დედა, ნათესავი, მნიშვნელობა არ აქვს ადამიანი, რომელიც არ ცხოვრობს საქართველოში და ცხოვრობს ემიგრაციაში და გინდათ რომ გაახაროთ.
გაუგზავნოთ თქვენთვის სასურველი საჩუქარი. TBC-მ და DHL-მა სწორედ ამაზე იზრუნა. წელს 10 დეკემბრიდან 25 დეკემბრამდე გექნებათ საშუალება, რომ 5 კილომდე ამანათი 160 ლარად შეგიძლიათ გააგზავნოთ 23 ქვეყანაში. აღწერილობაში საშუალება გექნებათ, რომ ეს ქვეყნები ნახოთ. DHL-ის ერთ-ერთ ფილიალში უნდა მიხვიდეთ. DHL-ის ფილიალში უნდა გადაიხადოთ ახალი TBC კონცეპტის ან TBC კონცეპტის 360-ის ბარათით, აუცილებლად TBC-ის ტერმინალის გამოყენებით. და რაც თავარია, პირველი 4000 ადამიანი, რომელიც მივა და გააგზავნის ამ ამანათს თავის ახლობელთან, მიიღებს 50%-იან ფასდაკლებას, რაც გულისხმობთ, რომ იმ წამსვე ქეშბექის მეშვეობით დაგიბრუნდებათ ბარათზე თანხა, დაახლოებით 23 ქვეყანაში არის შტატებიდანაც, სხვათა შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში. ხო, და შეგვიძლია გაგვატანათ. ეხლა ჩვენ ვაპირებთ, რომ დაუბრუნდებით, ჩვენი მეგობრები ყავს, ვისაც უნდა გაუგზავნოთ ჩვენი ამანათები და თქვენ გაგვატანეთ. ის რაც გაგეხარდებათ ნოესთან, დაგვიწერეთ მისამართი, წერილსაც ჩაუდებთ და ნოეს სიურპრიზად დახვდება, როგორც ეს ვლოგი. და ასევე თქვენი სასაჩუქრები. ძალიან კარგი, მარტო ნოესთან გაგატანათ სხვებს ეწყინება. ბევრ საჩუქრებს გავატან. ახალი წელი არის ისეთი პერიოდი და შობა, როდესაც, რა ვიცი, ფილმებიდან გამომდინარეობს, არ ვიცი რატომ ხდება ესე, მაგრამ ეს ის პერიოდია, როდესაც ვაჯამებთ რა მოხდა ამ წელიწადს და რაღაცნაირად გვინდა რომ სიყვარული არის, მეგობრობა, ყველაფერი დავუბრუნოთ, ხო? მარტო ჩვენ ხო არ უნდა მივიღოთ სიყვარული, ემიგრანტები წლების განმავლობაში გვიგზავნიან უამრავ საჩუქარს. ჩვენ ხო ვიცით, რამდენი წლის განმავლობაში საქართველოს როგორ ინახავენ ჩვენი ემიგრანტები და მადლობა მათ ამ დიდი შრომისთვის და ესე რომ გაამაგრეს საქართველო. ამიტომ არ ვიცი, რაღაცნაირად დაუბრუნოთ ის სიყვარული, რომელსაც ამდენი წლის განმავლობაში უწყვეტად უგზავნიან საქართველოს და ჩვენც გაუგზავნოთ აქედან საჩუქრები. მგონია, რომ მართლა ძალიან კარგი შეთავაზება TBC-ის და DHL-ის და მთელი სულით და გულით გულშემატკივრობ მათ, რომ საქართველოდან რაც შეიძლება ბევრი საჩუქარი გაიგზავნოს მთელს მსოფლიოში, 23 ქვეყანაში. ხო? კი ეგრეა, სიყვარული ბრუნდება, თავარია გჯეროდეს. ეგრეა. მაგარია. მადლობა ძანდით. მადლობა თქვენ. მიხარია რომ სამშობლოში დაბრუნდა, იმედი მაქვს რომ ადრე თუ გვიან ნელ-ნელა ჩვენი ემიგრანტები დაბრუნდებიან სამშობლოში, მანამდე ჩვენ კიდევ გამოგიგზავნით ბევრ საჩუქარს. ეხლა ჩვენ გავაგრძელებთ გზას. სად მივიდივართ აქედან? მონასტერში მივიდივართ აქედან და ჩვენ სხვათა შორის ერთმანეთს მამა იოსების გამივიწყებთ. კი. ვიცი რომ დედათა მონასტერია, ვიცი რომ უკარგესი ადამიანები არა, ადამიანები რომლებიც სავსე აქვს გულის სიყვარული და ყველაზე ზრუნავენ. ამიტომ მივემართებით მათკენ და რაც თავარია, სხვათა შორის თუ მიყურებთ ძვირფასო ბადრი, მოგესალმები, მე შენთვის მაქვს სიურპრიზი. ამიტომ მიყურე ვლოგის განმავლობაში, იმიტომ რომ რაღაცებს შეიტყობ შენი თავის შესახებ, შენი მომავლის შესახებ. მაგარი. დარიალის ხეობაში ვართ, ეხლა თუ არ მithქვამს, მონასტერიალი დარიალის ხეობაში, რომელიც უწმინდესის კურთხევით აშენდა ბევრი წლის წინ, როცა აქ ირგვლივ არაფერი არ იყო. სალამი! გამარჯობა! როგორ ბრძანდებით? კარგად. ეს მეგონი პირველი იმეტირებული მისალმება იყო თქვენს. მამა იოსები და მამა ილარიონი. გამარჯობა. ჩვენც გაგვეცენი ხარ. გაიცადეთ ნიკა ლებანიძე, რომელიც ნამდვილად ჯოჯოხეთში განისვენებს, მარტო იმისთვის მე როგორც მომწარებს ამ ცხოვრებაში. და გიორგი იქნება 64-ში. კი, მოკლედ. ნოდარდუმბაზი. სურვილია ხალხს. მამა იოსებიო ჩამოვიდა აქ, მე მახსოვს რა. ხო. ერთი 20 წლის წინ ხო იყო? 25 წლის წინ. 25 წლის წინ როგორი იყო ნიკა ჯერ ეს გვაინტერესებს. გაცილებით სერიოზული. მართლა. გაცილებით სერიოზული, კი. თაში დავდიოდი. თაში დავდიოდა და ეს ფასვლელი მაინც სხვა იყო. და კი. აძლევდა თაიმ სიზლით. დინჯას აძლევდა თა. ჟურნალისტებმა გააფუჭეს. ალბათ. თერგდალეულები სწორედ ამ გზას გადიოდნენ, როდესაც მიდიოდნენ პეტერბურგში სასწავლებლად და მერე ბრუნდებოდნენ საქართველოში და ბევრი მნიშვნელოვანი ამბავი ხდება აქ და ზოგადად ძალიან საინტერესო ადგილია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ ამხელა მონასტერი და ტაძარი დგას. თითქოს საქართველოს კარიჭევს იცავს ეს ყველაფერი. თითქოს არა იცავს. წავედით? ეს იდეაც ხო ეს იყო.
უწმინდეს ეს იყო იდეა ეგ იყო ხო? ნუ ეხლა დავათვალიერო? დავათვალიეროთ? უბრალოდ ბიბლიოთეკა კი არ არის. მამაოები ყიდულობენ მივიტოვებულ სახლებს, ამ მიტოვებულ სახლებს შლიან და ამ ხისგან მეორე ცხოვრებას ჩაბერავენ რა ამ ხის სახლებს და სხვადასხვა ნივთებს ამზადებენ. მაგალითად, ხო ხედავ ეს რა არის? სახლის ფანჯრები არის. ეს არის წარმოიდგინე, ხო, ანუ სახლს შლიან და იმ სახლიდან მე აწყობენ. ელოდებოდი? არა, ძალიან გემოვნებიანი მამაოები არიან. კი. კარგი გემოვნება აქვს და ძალიან კეთილგანწყობილები არიან. უბრალოდ ძალიან მაგარ საქმეს აკეთებენ, ჩვენი მისაზღვრეები ფაქტიურად ესენი არიან. ხო. მოკლედ აქ მამოებს აქვთ ყველის საწარმო, წავიდნენ საფრანგეთში და ფრანგული ყველის წარმოება დაიწყეს. ისწავლეს იქ ტექნოლოგია, დამუშავება, თუ როგორ უნდა გააკეთონ ფრანგული ყველი და ყველზე რა სიტყვი. ყველზე მე ყველის ხოთაშორის არ მიყვარს. რაღაცებია. ეს ალბათ დედაოები აკეთებენ და დედაოები აგზავნიან აქეთ. ეს არის საპონი. ხო. და უძახით ცოდვების ჩამოსარეს საპონი. ყუმრობით. მაგი არ შველის ვარ. არ შველის ვარ. ათენებისთვის, დაღამებისთვის, ურთიერთობებისთვის. და სიყვარულის შესაძლებლობებისთვის და გამოვლინებისთვის. ცუდად რო იქცევი მაშინაც, ხო? ცუდად რო იქცევი ადამიანი მაშინაც. შენ აგერო. არა, ჩემ თავზე ვამბობ. ხო ნიკა. თანაკლასელებზე ვარ, გადასული. ვინც გეივლის და გამეივლის და კაი თოლე შემოხვედოს, ყველა ახალ გეუბნებს. ეს კაია. ეს იმერული არის. შეგვეწიო საქაურობის მადლია, ბა? მე სვანჩი ვისწავლე დალევა. ნიკ. ვა, ნიკა საღო? აუ რა გემრიელია? დალია ბოლომდე. ოუф, თაფლი. მე გოსტალიანებთან ვისწავლე სვანეთში დალევა და ახლა არიამა შავღვინდოზავი. ნიშენ. ეგ პირიქით უნდა გექნა, არა კაი. თქვენ უწმინდესი რომელ წელს გაიცანით პირველად? რამდენი წლის წინ? 2005-ში. 2005-ში. გერგეთის სამებაზე იყავით მაშინ. მაშინ ჩამოვედი, მე და მამა იოსები ვართ კლასელები. მართლა. და ერთი დედა უყავს კიდე კობიში, კობი არის. იქ დედათა მონასტერია პატარა და ისიც თქვენი კლასელი. ისიც კლასელია და კლასიდან ვართ სამი მონასტერში და ამარი. სასწავლოდით. ჩვენ ახლა რა არ დავამთავრებ კემბრიჯი და აქ ნახერეები აქვთ მოწყობილი. ფონად მუსიკა, რომელსაც YouTube-ი დაგვიბლოკავს. არ ვიცი მთა, არ ვიცი წნევა, არ ვიცი სიმაღლე, არ ვიცი ყველი, არ ვიცი ღვინო, მაგრამ თავის დროზე აქ იყო 700 გრამი ყველი. და მე და მარიში გამოვახარხეთ, რომ 7 წუთში არის 2 ნაჭერი დარჩენილი, რომელსაც ახლა ძმურად გავიღობთ. ძალიან გემრიელი ყველა. საქართველოში ყველის კეთება ვიცი. საჭის დაიგიო, მაგალითად საჭის ეხმარება. ძალიან გემრიელი არა. შენ და გიოს ძალიან დიდი მადლობა რომ აქ მოგვიყვანეთ. იმიტომ რომ ორ რაღაცას აქვს მნიშვნელობა რა. ძალიან მომწონს, აი ვიზუალურად ძალიან მომაზია ქაურობა და ყველას ვინც ყაზბეგში ჩამოდის, ვეტყვი რომ აუცილებლად მოდით დარიალის მონასტერში, აუცილებლად შეგეთ ტაძარში, იმიტომ რომ მართლა ძალიან მომაზია ქაურობა, მნიშვნელოვანი არის როგორც სტრატეგიულად, ასევე ისტორიულად და მე როგორი არჩეულებრივი ადამიანები გავიცანთ. ძალიან, ჩვენი მამაები, ჩვენი მასპინძლები არიან ადამიანები, რომლებიც ინარჩუნებენ აქაურობას.
მარიჩკა, თუ იცოდი შენ რომ უწმინდესი არის ამ მხრიდან, სნოდან და აქაურობა განსაკუთრებით უყვარს, ნუ გადმოცემით ვიცი ეს ყველაფერი რამდენიმე მიზეზის გამო, რადგანაც აქ გაიზარდა და მეორე მიზეზი ის არის, რომ დარიალის ხეობის მონასტერი სწორედ მისი დაარსებული, ანუ მისი ინიციატივითაა დაარსებული და პატრიარქის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ამბავია, მეც ვიცი, რომ ძალიან უყვარს ხატების წერა. და მისი დახატული ხატები არის ეს. და 2011-ში რო გაიხსნა ეს ტაძარი სექტემბერში, მანამდე გახსნამდე გამოაგზავნა ეს ხატები. აქ არ იყო ხო და ეს მიუჩინეთ ადგილი. ამდენი ხატი არ იყო და ესაა ის პირველი ხატები, რომელიც პირველი ხატი ახლა როგორც ასეთი არის პატრიარქის შემოწირული, მისი დაწერილი თუ არა, შემოწირული კიდე სხვა. კიდე სხვა. მისი დაწერილია მისი ხელით. დიდავებს გაგაცნობთ. ზუსტად ესე იგი ამ მონასტრის საპირისპირო თუ ჩამოხვალ დარიალის ხეობაში და დადგებით აქ მონასტრიდან პირდაპირ რო გაიხედებით, აი ნიკა ბავშვობაში აქ არის პატარა სადგური. რო შემოდიხარ და იმ სადგურში ბავშვობაში ცხოვრობდა. ყველა ძველი ალპინისტები იქ ცხოვრობდნენ. ანუ აქ იყო ბანაკი და აქედან ადიოდა მთაში. შენ ზოგადად საწყობე მაყოლაფერს. და მან დრო დადგებით და წინ გაიხედებით მთაზე დაინახავთ მონასტერს დედავების და ახლა დახუჭავთ თვალებს და რომ გაახელთ ჩვენ იქიდან იქ დაგვინახავთ. გამარჯობა დედა. ვაიმე ეს თქვენი სახლია? შეიძლება გადავიღო? ვაიმე რა საყვარელი. ვაიმე იცით რომ ბავშვობაში ძალიან მინდოდა და ეგეთ ძაღლი რომ მყოლოდ ვერნი ზენენ ვერნი გამარჯობა როგორია მეგობრულია თუ ის ძალიან დავდივართ ამ ხიდზე გეგონება არაფერი. თამარისა 78-ში დაიწყო, 80-ში დაიწყო. აი ამ ჯოტბჟალოვას გაკეთებულია სიონის 18-ში დაიწყო, 80-ში დაამთავრა. აი სიონში ჯვარცმა, მარტყოფში წმინდა გიორგი ამ კაცს გაკეთებულია. საპატრიარქოში კი? და ეხა საფრანგეთშია. რამდენი ადამიანი მსახურობს ახლა აქ მონასტერში? 4. და ხშირად ჩამოდიან ადამიანები, აი უბრალოდ. მამა იოსებს ესეც პრინციპია, რომ ნებისმიერ მასწავლებლებს მოგიყვანს, ოღონდ ისწავლე. ოღონდ ისწავლე რაღაცა, ხო? მაგალითად, მამები ყოველის დაძველების გამო საფრანგეთში გავუშვა, იქ ისწავლეს დაძველები. ეს ჩვენ ყავდა მასწავლებელი. ეხლა მაგათო დედა უიწყებს ფლორისტობაზე ჩავწერეთ. მართლა, აუ ეგ აკადემიაში, აქ ძალიან ბევრი სამკურნალო ბალახია. უი, ეგ ხო და მაგას ვკითხულობ, რა ტრადიციაც არის ამ ბალახის გამკურნა. ძველებმა იციან, უბრალოდ დოზებმა იცოდა რომ ვიღაცა არ მოწონს. ხო, აი ზუსტად. იცი ადამიანს თუ უნდა თვითონ განვითარდეს, შეიძლება ისწავლის. ინტერნეტში არის რამე ისეთ. ყველაფერი არის ხო რო გააგრძელოთ. ეს მაგარი. კვირის თუ გაგოსწავლე. ინტერნეტი შეიძლება სასიკეთოდ გამოიყენო. ხო, აბა, თუ უბრალოდ არ სკროლავ და იმითი არ ხარ დრო სარფლანგავ ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება ისწავლო. აუ დედა, თქვენ ცირო ჩვენ გვაქვს ესეთი ამბავი, სადაც მივდივართ იქიდან წყვიტავთ ყვავილს და დღიურებში მარიშკას ტელეფონში აქვს ჩადებული, მე სხვადასხვა წიგნში ვდებ ამ ყვავილს. ჩვენ ახლა ამაში გვაქვს ჩადებული. აი თქვენ წიგნებში ხო, ვახმობთ ესე ჩვენ და ნახეთ ეს ახლა ეს უკვე გამშრალი, აი ახლა ეს ნახე ესე
დების საღებავს ვაკეთებ, მე ესე ვდებ ეს გუშინ დავიწყებ. მე ჩემთან ნამდვილ შეხერა ლამაზია. რა მაგარი საჩუქარი არის ესა. დედა არის მაგალითი იმის, ახლა 70 წლის არის და არ ნემდება. ყველა კურსზე რო ჩასვა ისამის და ის 71 ყველა კურსზე. ეგ მაგარი, ეგ ყველაზე მაგარი არის. სულ რაღაცა სწავლე. ვიცი რომ მაინც ქება ეკლესიაში არავის არ უყარს თვლიან რომ არ არის სწორი მაგრამ ფუჭდება ადამიანი მაგრამ აი ეს რო ჩამოვთვალოთ რა რაც ის ყველაფერი რაც კეთდება აქ ჩვენთან კეთდება ჩაი ბუნებრივი ასკილით კოწახურით აშლით ვარდით მწვანე ჩაი პიტნის ჩაი ეხლა ვიწყებთ ფიტოთერაპიის შესწავლას იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი სამკურნალო ბალახები არის ვაკეთებთ ბოქსიც, მინანქარს, მურაბებს, სეზონურად თითქმის ყველანაირს. საპნები და სანთელი. და სახელწო ბუნებრივი პროდუქტები. სოიოს სანთელი არის. არაფერი ქიმიური არ აქვს და საპონიც ასევე ბუნებრივი ინგრედიენტებით. და სულ 4 ხართ 4 ადამიანი მსახურობთ ამ მონასტერში. მონასტერის სახელი თამარ მეფის სახელობის დედათა მონასტერი. რადგან ვიმყოფებით თამარის ციხეზე. ეს არის ნაკრძალის ტერიტორია თითქმის. დღემდე, როდესაც ხალხი გვხვდებოდა გვაჩერებს, ძალიან ხშირად გველაპარაკებიან შვეიცარიის ვლოგზე და მინდა ვთქვა, რომ აი ძალიან ბევრი ვინერვიულეთ. ძალიან მიხარია ყოველჯერზე რომ მოდიხართ და გვეუბნებით, რომ შვეიცარიის ვლოგი ძალიან მოგეწონათ. მოდი. კამერაში ვლაპარაკობ, ბადრის ველაპარაკებით. ბადრისთვის გვაქვს სიურპრიზი, უნდა გავუმხილოთ. ზუსტად ვიცი რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რატომაც ესე მიგვიღე გულღიათ რომ მაგრა გენატრება ქართველი და მაგრა გიხარია ქართველი და ყველაფერად საქართველოს უკავშირდება შენ და შენ ლამაზ ოჯახს ისე გახარებ და ისე გიყვართ რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენმა გუნდმა მას დავუბრუნოთ ის სიყვარული რომელიც ჩვენ ესე უხვად მოგცა მან. ხო და ბადრისთან მოდის ერთი ყუთი ჩურჩხელა და ასე შემდეგ. რა გინდა? თუ გახსოვს საძულო პოვრების სადღი გზელურო არის თუშეთში. ეხა მომისმინე. ნახე. არა, შეიძლება ისეთი ადამიანი არის სადღაც ემიგრაციაში, ვისაც არავინ არ ყავს. დედა და მამა არ დარჩა და თაგეთი ადამიანია, ვინც არავისგან არ ელადება. ამანაც მოგწერეთ ჩვენ და ჩვენ გამოგიგზავნით რაღაცებს. კაი, ასაკია. ხალხო, მაგრა დაბერდა მე მგონი. მეხეთავები? ტირის? ნახვამდის. ერთი წამი 7000 ლაიქზე რას ვაპირებთ? მე რავი რას აპირებთ? აი მინდი რა რამე მოვიფიქროთ რა. ეს ვიდეო თუ ავა 7000 ლაიქზე ნიკა თოვლში დაირჯობა თავით. არ არის თოვლი. პირველი თოვლი სადაც წახვალ იმ თოვლში დაირჯობი თავით და ინსტაგრამზე დადებ. აი TikTok.
არა და მარიშკა იქნება გახმოვანება და მე ვიქნები მარიშკა ოპერატორი. დაერჭობა თავი. დავამშვიდობეთ, წავედით?